კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო, თავშესაფრიდან მე გიორგი ვარ და თავაზობ მეორე პირდაპირ ჩართვას. ეხა მინდა გაგაცნოთ პირდაპირ ეთერის საშუალებით ჩვენი ახალი ბინადარი აზიური ნაგაზი სახელად გუთა, რომელიც პრინციპში ჯერ კიდევ ლეკვია და რაღაც 10 თვისა. ის პატრონმა ჩააბარა უკვე 7 დღეა ჩვენთან არის დაახლოებით. ჩაბარების მიზეზი ის არის, რომ გადავიდა ეზოიანის სახლიდან კორპუსის ბინაში და მოუწია ჩაბარება, თუმცა ამას სამუშველობა აქვს. მთავარი ეხა ამის მომავალი ბედია იქნება, როგორმე გამოუჩინოთ კარგი პატრონი, რომელიც იზრუნებს და აჩუქებს ახალ ოჯახს და ახალ ცხოვრებას. ძალიან თბილი ძაღლია, კეთილშობილი ხასიათის, ვიზუალურად ძალიან ლამაზია. წესით უკვე უნდა გაჩუქებულიყო, მაგრამ ჯერჯერობით ვერ მოახერხეთ. ვიღაცებმა კი მოგწერეს ფეისბუქზე, მაგრამ აქ არავინ არ მოსულა ადგილზე მისანახავად. ამიტომ კიდევ ერთხელ გითხოვთ, რომ გააზიაროთ ჩვენი პირდაპირი ჩართვა იქნება და გაუმართლოს, გაუღიმოს ბედმა და გაჩუქდეს. თორე ძალიან მოწყენილია, გახთა, ძალიან ცოტა სჭამს. მუშაობენ კინოლოგები, ასევე ბატონი თამაზი თითქმის ყოველ საღამოს უთმობს გარკვეულ დროს და ამხნევებს, თუმცა რთულია. რთულად გადააქვთ ხოლმე ეს დეპრესია, აი ამ მდგომარეობაში მყოფ ძაღლებს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ ძაღლის გაჩუქება თავშესაფრით. მიამი დაგემშვიდობებით მომავალ პირდაპირ ჩართვამდე. აქვე შეგახსენებთ, რომ თავშესაფარს სჭირდება თქვენი დახმარება, თქვენს მიერ გაღებული თუნდაც ერთი ლარი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ფუნქციონირებისთვის. ნახვამდის.